ეს ძალიან დიდ იმასთან იყო დაკავშირებული, რა დავარქვა, ვიცი, ხიფათი, ანუ პასუხისგებლობა ერთია. ეს მეორე ცდა იყო ჩემი, აი პირველი ცდა იყო, სადაც ბიბლიიდან მაქვს აღებული ეს ამბავი უძღებშვილზე, ძალიან ეს ცნობილი, ძალიან ის არის ეს უძღებშვილის ამბავი და ეს ლუკას სახარებიდან და მერე უწმინესმა და უნეტარესმა, რომლის აი ხმადაბლა ნათქვამი ჩემთვის არ ვიცი ბრძანებაზე და ჭექა ქუხილზე და იმაზე მეტია, იმე ბრძანა, რომ სასურველია ქართულმა ხალხმა განსაკუთრებით ახალგაზრდებმა მეტი იკითხონო, განსაკუთრებით ბიბლიო და განსაკუთრებით ბიბლიის გვირგვინი სახარებაო. და ეს მაშინ რა ხნის ვიყავი, 70-ის არ ვიყავი, ძალიან იმოქმედა ჩემზე და იმიტომ რომ არ ვიცოდი ასე დიდხანს თუ გაგრძელდებოდა, იმიტომ მაგასაკში ან ვეღარ წერენ, ან ჯობია რომ არ დაწერონ, მეჯუმეტეს ეხლაც და მაგრამ აი ეს ისე მამხნევებს მისი ეს ნათქვამი და ხო მეხმარება რაღაც წარმოუდგენლად, იცით, აი ძალიან თავისი რჩევებით იმით. მერე იქ მონასტერში ოთახი მაქვს, მე იქ ხშირად ვიყავი ხოლმე ადრე, მერე ვეღარ დავდივარ, ხშირად ვიყავი და იქ გვერდი გვერდ ოთახებში მოათავსა ბატონი დავით ფაილოძე. ეს გახლავთ, რომელმაც მხედველობა დაკარგა 2 თვალის, აი 9 აპრილს და ხოდა ის გამაცნობი, როგორც აი საოცრად ძლიერი პიროვნება ეცით. ჩემთან კურსზე მემყავს მეგობარი, მყავდა სვერვიძახი გარდაცვლილ მეგობრებზე, იმიტომ რომ მართლა მყავდა, ნუ ისე საუბრები და იმათი აზრი, ვიცი რაზე როგორ რას მირჩევენ, რას მეტყვიან განსაკუთრებით უფროსები და ის იყო დაახლოებით 10-11 წლის, რომ წელს ქვემოთ მოწყდა ამ წელს რაღაც ვირუსი თუ რაღაც დაემართა და ის იყო საოცარი პიროვნება, იცით, აი არ იგრძნობოდა, რომ ეს ფეხები წართმეული აქ და ორი ყავარძინით რომ დადიოდა, იცით, იმდე ისეთი სულით, ისეთი მტკიცე და ის იყო და გაცილებით მაგაზე უარესი უძნელია სატანია ეს თვალის ხედულობის დაკარგვა. და აი ეს კიდე აი გამაცნო რომ და მითხრა რომ აიო სამაგირო თუ და ეს ბევრგან არის აი სახარებში ოთხივეში და განსაკუთრებით ზიარების წირულოცვები აქვს, რომ აი იქ ნახსენებია გონების თვალი, გულის თვალი, თითების თვალი, აი კანის თვალიც კი არის, ისეთი გულისხმება ნაცნები და განვითარებული აქვთ ამის გამო მეტად, ისეთ აი სმენაც და ხო და ეს ადამიანი რომ გამოცვა, იმასთან მოდიოდნენ ამხანაგები, ნუ აღფრთოვანებული ვიყავი ამ კაცის სიმტკიცით, რომ არ იგრძნობოდა, იცით, რომ აი რაღაც უფრო მოფერებივით თუ რა, არავით არის, აი ნატამალი არ იყო და ეს გამახსენდა ის ჩემ მეგობარი და ხო ფსიქოლოგიას ასწავლის, მოწაფეები ყავს 5-6, რომ აი ვისაც გაუჭირდება და რაღაცა ისე და 5-ზე მეც არ იყოს მოწაფეს, ისე არ არის რომ ადრე ეხა მათემატიკაში და ფიზიკაში ამეცანებს ხოლმე, ქართულში რა მომზადება, ისტორიაში კიდე ის დადებული ქონათ, ის სესერეკას ისტორია რო იყო და რუსეთის ისტორია რო იყო ფაქტიურად და იმა 30 ბავშვი და მიდიოდა სადღაც და კონსპექტებს თუ რაღაცა და თუ აი ეს ადამიანი გავიცანია, ეს კიდე ეს პირველად არ ხდებოდა ჩვენში ის ეს 9 აპრილი, ვიც ხრუშოვსაც ქონდა გააწეპლენიეს მაგალითი ცდა და მერე გარბაჩოვს და იმის ეს შემობრუნება ვითვენა, დამთავრდა კი არა, ჩანდინა მაშინ 9 მარტი და გარბაჩოვის 9 აპრილი და ასე რომ დიდი ესეთი და იმასთან ურთიერთობა მაქვს ძალიან ბევრი რაღაც მაგრძნობინა. მერე მე მყავს სასულიერო პირები,
ძალიან ისეთი ვედავდა ახლობელი უახლო ეს ხალხი რომელსაც ძალიან ვენდობი და იციე ყველაფრის შეტყობინება და ამ ხა იესოს დაახლო ძალიან ბევრი მაყავს თვალი მე მაგათ ვეძახი თვალის სახის თვალებით უსინათლოებს იმიტომ რომ სხვა თვალები ისეა განთარებული და და არსა და ნუ ერთი დაახლოებით სულ ცოტა 50 რომელიც ჩამოთვლილია და კურნავდა ბრმებსო და რაღაცა ალბათ 100 მაინც იქნება ხო და ზოგიერთი სახელით არის მოხსენებული და ეს ამ რომელიც ივანე მეცხრეშია ის სახელით არ იხსენიება ეს მთელი ის არ იქ სამოსელი უძღებშულზე არის მეთერთმეტე ლექსიდან იწყება ბოლომდე და ეს თავიდან ბოლომდე მხოლოდ ამ ბრმად ყოფილზე არის და რომელსაც აეხილება თვალები და ვინ დაშავ ეს რომ ბრმა დაიბადა და მაგან თუ მაგ მისმა მშობლებმაო და არა არც მისმა მშობლებმაო არც თვითონო ეს იმიტომ დაიბადა ბრმად რომ განმტკიცეს ძლიერება ღვთისაო და იქ არის ის რომ წაიყვანეთ და თიხას დაასველებს ნერწყვით და წაუსვეს და წაიყვანეთ ის ერთ-ერთ მოწაფეს ერთვის არც ეგარ წერია რომელი მოწაფე მაგრამ მე მაქ ეგა და იმ ტბა არის რომ დაიმოიბას იმი და აეხილება თვალები და ეს ვითი არის სიტეს საგულის ხმა რომ ამაზე ხო არაფერი ისეთი არ არის ცნობა და რაღაც ხო ზოგსონება წადიდან უღარცოდაო და მხოლოდ ბნებზე არ არის თქვათ საფყრები და ხო და ეს რომ დაინახავს ამ სწორედ ამ სახის თვალებით ბრმაზ რო იყო იმაზე არის აღდგომის შემდეგ მეექვსე კვირა კვირიაკეს რო ეძახე მხოლოდ მასზეა იცი და არა სხვა ბრმაზე და არავით არის ცნობა ამის შესახებ არ არის თორემ ისინი სასულიერო პირები მიპოვნილნენ იმას ვიციან ეს ყველაფრის რაც კი რამე მონაცემია რაღაც მობილური თუ რაღაც მე ძალიან ცხრალა თავარ იმასთან თუ ის არის ჩემთან ცხრალა ტექნიკასთან და ხო და არავით არის ცნობა არ არსებობს და იმას შევეცადე რომ როგორ წარიმართებოდა მისი ცხოვრება ეს პირველი წიგნი შედარებით უფრო რაღაც შენიშნები ჰქონდა ერთ-ერთ კი მთავარ ჩემს მეუფე დანიელს მიტროპოლიტი გახლავთ და რაღაცე ჰქონდა შენიშნები და რაღაცეებში დავით ახმე ბევრ რაღაცაში და იმ სახელით აუხსენი რომ რატოა ის მაიდამენც იმას ატო გადანა მერე მეორე რო წაიკითხა მეორე წინეს ძალიან თქვით არ ჩამომართვათ იმაში თავის ქებაში და ისო და ისე განეწყო იცით იმიტომ პირველში მაინც ბევრი უცნაური ამბავია და ცოტა დახლართული ვიჩანს და მერე უკვე ქრისტე რო იკვეთება ქრისტეს საქმეები და ხო ძალიან მოდებულია იცით თანამედროვე ამბები ცურევია რაღაცა ისე და ხო და მერე მითხრა რომ აი ეს პირველშიდაც რომ ქონდაო შეიშნებიო იყოს იმიტომ რომ მერე მოახისა და ეხლა მესამე წინგში ისმინდა რომ ძალიან ის და აი როგორ წარიმართება მისი ცხოვრება და რა გზას დაადგება და არ ვიცი ეხლა ეს მესამე წიგნი განსაკუთრებით წაკითხვით ადვილად იკითხება მაგრამ ხო სხვა შორის ხანდახან ყველა ზნელი და სერია რაც ადვილად იკითხება ძალიან ზნელი მე იმას არ ვუფრო გართულებული რო არ და რაღაცა და მერე ეს ენის ცოდნაზე ისე ჩვენ აი კუთხურობები რო გვაქვს ძალიან ცოტა მოაგდებულად უყურებენ და ძალიან მშობლიურია ყოველ შემთხვევაში გაცილებით ახლობელი ყოველ შემთხვევაში კი ნამდვილად ახლობელია რაღაც სიტყვებს რო ხმარობენ და მე ხშირად ყვევი ამას რომ ისე უბრალოდ მეუნებოდნენ რომ მესიჯი მე არი არ ვიცი ხო და მე დაინტერესდი და იმდენად თავის უბრალოდ ამბობდნენ რომ ვერ ვედავდი რომ რა ეს როგორ არ ვიცი ეს ელემენტარული
გავიკითხე ვერე ვიღაც ახლობელს კითხე იმასთანაც კი მსხვენა და ჩუმად მარტო მე ჯერ შეტყობინებო მითხარით მე შეტყობინებო ვიდათქო ვინ დაშევერეს თვითონ განთანა ეს კუთხურებები ძალიან ისე ჩვეულებრია და ის ქალდუნვა ეს ბაბა ის ძალიან კარგი იუმორის გზა ქონდა ბერ კარფისევასთან ერთად ერთელაზე თქვი ეს რომ რა კარგი ქართული ის ისე და გადავლე წერის ძალზე ხო რა кай ქართული სნია ეგრეს მაგილე თუ იგრეს წერ ეხა ისე კი არ ვარ ხანდახან ითხოს იცით აი ბავშვის თქმა შეიძლება ბალღი ბოში ბაღანა რა ვიცი რა რამდენიმე ეს და ზოგიერთი უხდება ხოლმე იცით და ეს ჩვენი მშობლიურია და ის მაგალითის მოყავს რომ ორი მეღელი რო გლეხი რო შრომობს და თქვა დაინახონ კარგი ბავში და ეწყვიან ის რა კარგი ბავშია ბოშოს ეწყვიან და არ ეწყვიან რომ მუნ სპეტაკი ხრმაი დგას კოლეგა ზომიერად ხმარება ძალიან მე იმდენი კარგი სიტყვა არის ძველი ქართულიდან და აი ნაკლებად ხმარობენ და ამათი ისმინდა იცით შეერწყმა ძალიან რთულია და არ ვიცი რა გამოა მაგრამ ეს აი ხო გეუბნებით აი უწმინესი გზანდება ჩემთვის ისე რომ იტყვიან ეს აი ორ ლექს დაწერენ არ ვიცი კიდე გამოდის სოფლის ცხოვრება იყო გაზეთ იქ ერთი ბიჭი ძალიან შეიცვალა გაამაყებდა ორი ლექსი და უბეჭდია სოფლის ცხოვრებაში და პოეტი ვარ და მიქელანჯელო 99 წელს იძახდა რაც სურდია რომ ყდებიო ეხლა ხარ გავიგე არ ვის ანაბანა და ავიდგი ფეხი ჩემ ხელოვნებაშიო ქანდაკებაშიო და მხატვრობაში მე საერთოდ და აი ეს ისეთი ის არის და მართლა არ არსებობს ის დიდი ხანია მიხვდი ამას დიდი კარგი ხანია და იმიტომ რომ ეს მწერალი და კომპოზიტორი მწერალი არის გადამნო მწერი და კომპოზიტორი გადამღერებელი და მხატვარი გავხდე ის შემოქმედია წმინდა სამება და მისი ერთგულები და ისე და როგორი ჯერ აი ივანე ოქროპირის სტილი აქვს აი უდიდესი სტილისტის ისეთითლება ფლობერი და რომელიც ბრძანა რომ სტილი ეს ყველაფერიაო და ეს ძალიან მართალია სიმართლეა ცით იმიტომ რომ არ არსებობს თემა რო არ იყოს ბიბლიაში ან ძველში ან ახალ აღთქმაში ვერ ნახავთ ეგეთ ეგრეთ წოდებული ინტიმური ადგილებიც კი და ამიტომ სტილი ყველაფერი იმიტომ არ რომ ეს ყველაფერი ახანი განაწყვეტილია და ეს რომ გამოდიოდა რაღაც გასართობი ბიბლია და იქ მოყავდათ ის რაღაც ნუ ვინდა წერდე ხა ათეისტების ხო და ყველაფერი მტკიცდება ის ზღვის გადახსნა რომ ეს ხდებოდა და მოხდა მე გოლიათებზე იცინოდნენ და ეხლა ხან აღმოჩნდა 4 მეტრიანი, ოღონ ძალიან ძნელი მისაგნები იყო. ეხლა ხან აღმოჩნდა 4 მეტრი ჩონჩი ადამიანი. ეს მე პალეოლითში მუშაობდი ქვისხანაში არქეოლოგიაში კარგახაზ. იმათ თურმე აი ადამიანები რო იქიდან წარმოიშოვა დარვინი ჯერ რას ამბობს რომ მე მწავსო ღმერთიო გარდა იმისა რომ ადამიანი იქიდან შეიქმნა თიხისგან და როგორი მარწმუნეობაა და არავითარ ეხა უკვე ძვლების დემის მიხედვით გენეტიკური ნათესაობას იკვლევენ და არავითარ საერთო იმათ არ ქონებიათ ადამიანთან არავითარი და ესე იგი ყველაფერი ისეთ ყველაფერი დამტკიცდა ეს მე ეს რამდენი ეს ავადმყოფობები რომ იცვლება და რაღაცა და ის ეგვიპტეში რო არის ეგვიპტეს რო შეესევიან რაღაც ბაღები და რაღაცები და ისე მე ეს ნოეს კიდობანი თურმე ხალხს ფისი რო დაჭირდებოდა იქ ადიოდნენ და მოქონდა და უცებ ვერავინ ვეღარ არის ის და
ამორდება კარი გრიგალი რაღაცა ესე და რამდენიმე ადამიანი დაიღუპა და თურქეთის თავრობამაც ეხლა ეგენი არ არიან მოგესწრებათ სახარების დიდი მოწვენ და აღარ უშვებენ ვერაფერ არ ვიდეთ რამდენიმე ექსპედიცია თუ თავი ოღონდ თვითმფრინავიდა გადაღებული ზუსტად ემთხვევა რამდენი წყრთა არის სიგრძე სიგანე და ყველაფერი ეს მართლება და ასე რომ ძალიან ის არის ყველაფრის პასუხია იცით კიდე აუარება შემთხვევებია მოყვანილი რომ ეს დამტკიცდა და ეს კიდე რა ვიცი ძალიან ისეთი უსაპასუხისგებლო ძალიან დაბალი სიტყვაა და ნახოთ რა ვიცი მესამე წიგნის იმედი ქვენი საყვარელი ქართული მწერალი საყვარელი არის თუ ვის გამოვარჩით აი ანდრიდანვე ეხლა ნუ ჩვენი ეს ქართული კლასიკოსები ნუ იმად ზელაპარაკი ზედმეტია მე ნაბდულ კლასიკოსებს ვიძახი და არა მე რო აყვენ რომელი იმაზე კრებ რა ქვია პარტიული ყრილობა თუ რა დადგინდებოდა იმის მიხედვით რო ხდებოდა კლასიკოსები ეგეთი არ არის აი უფრო თანამედროვეებიდან ესენი არის აი ჯემელ ქარჩხაძე გურამ რჩეულიშვილი ჭაბუ ამირეჯიბი აი ბატონი გურამი ბატონი გოგლა ლეონძე ეს ნამდვილად არანაკლებია არნაკლები პროზაიკოსია ვიდრე პოეტი შეიძლება მეტიც კი არის იმიტომ რომ რაღაც უფრო არ ვიცი აი ოთარ წილაძე ეს არის მაგალითი თავისი პროფესიონალიზმით აი ძალიან ბევრი არიან ცი და ძალიან უაღრესად აი ხო გენთ ხა ეზუჭეიშვილი გურამ გეგეშიძე რომლები ძალიან ნაკლებად ახსოვთ თანამედროვე ეს გურამ რჩეულიშვილი სასწაულია ცი 26 წლიდან იწყება პროზა და ღმერთმაიც ალბათ იმდენი მოასწრო მოცულობით არის მოცულობითაც საკმაოდ და როგორ ცხოვრებას ეწეოდა არ იყო ესეთი კაბინეტში ჩაკეტილი და ყველაფერს ეს სასწაულია ისეთ 26 წლისამ ამდენი რო ისა და ყოველთვის გურამ რჩეულიშვილს რო კითხულობდი ხოლმე აი აღრთვანებული რაღაც საოცრად ვიყავი და აი რამდენი მოასწრო და რაღაცა მაკლდა იცით თან მიკვირდა რომ როგორ ამდენი მოასწრო და ამდენი ხა ის ჩამოთვლა ზედმეტია მისი ეს თემატურების და მერე გამოვიდა სადღაც უპოვიათ უჯრაში სადღაც რომ ვერ ამჩნევდნენ ხო როგორი დობა გაუწია ქალწონა მარინა მრჩეულიშვილმა შაშას რევოლუცია წარმოუდგენელი მოთხრობა ეცით აი ურწმუნოების ხანაში და იმაში და ის მაგრამ მე რა არის ეს ამ თავლით შეხა დიდი ნუ როგორი დიდი მის ხალხი არ მუშაობდა ამ ცეზურა რასაც ქვია და იბეჭრებოდა იცით აი ნიკორ წმინდაზე ლექსი გალაქტიონის მიძახი ეძა მერე ნიკო სამადაშვილის თუნდაც ის ერთ ნიკო სამადაშვილი არ დაბეჭდა მაგრამ შემში უშტონ ვიც საყრის შიტი და მერე ეს ქალტონი ალნა კალენდაზე ეს ზღაპარიო წინა ნინო და ის ეგრე ითვლებოდა ხო და იმ რაღაცა ხდებოდა იცით რომ იცოდნენ იმათ რომ არ შეიძლებოდა ამაზე და რაღაც უმტკინეულად გადიოდა და არ ჟიდნენ და არ ის იყო იცით რა ეს საოცრებაა და მერე არ ვიცი რა ნერკ 47 წელში დაებეჭდა ქალტონიანას ლექსი. წარმოიდგინეთ რა დრო იყო მაშინ. ეხლა რაღაც ცოტა გადვილდა ეს კრიტიკა აღარ არის.
ერთმანეთზე დასწევა და ბილეთ რო თქვა რა ვინვისი ამხანა იგი ის საშინელი დრო იყო ის მაგრამ იქ გარკვეულივით იყო რაღაც ვინვის ამხანაგება ამხანაგება და ვინვის ებდურება და როგორ პირ შეკრავენ ვიღაცე რა ხდება რა არის ძალიან ძნელი კერა შეულებელი და სადგენი მაგრამ ეს არ ვიცი ამ სახარებაში რომ იყვარდეს არც ერთ რელიგიაში ეგარ წერია წერი შეიძლება მოკეთო ეგრო დაცაც უყვარს რო წერიო ვიყვარეს იყვარდეს წერი შენი ეს არც ასწავლია და ისე ღვთისმყალობით ეგ მინდა ძალიან გამოვიყენო რომ ორი სასულიერო პირი იყო დიდი გრიგოლ ფერაძე და დიდი ხა ეს ხევანდელ დღეს რომ მოხდა ეს კარტოზი ეროვლეს თავი გაწირეს უცნობი ბავშვი დაუთმო თან სურვა არ იცოდა ხო შეიძლება რომ სურვა იცოდეს ადამიანმა და მოვა ან ვერ ფრენა სი ყოველგვარი მეტ გადაწყვეტით დაუთმო და ესენი სასულიერო პირები და აი ეს ექიმი რო იყო ის ჟორდანი აი ექიმა იმანაც იცის რა ის უკვე ეს ძალიან საგულისხმოიცით აი იმ დროშიც გამოიჩინეს აი ეს მოწონება რომ შეზე მეტად რომ ჩაიდინეს აი იმ დროში იყო ასე რომ იმდენად და ეგენი ესეთი ხალხი არის დიდი რაოდენობა სამწუხაროდ ხალხის რომ ნაკლებად ახსოვთ ვიდრე არ არის მაგალითს მოტანა საჯი აუცილებელი რომ შეგვახედოთ თქვენ სამყაროში ასე ვთქვათ პროცესი თვითონ ან შემოქმედებითი პროცესი როგორ მიდის შთაგონება როგორ გრძნობთ ამას როდესაც წერას იწყებთ თქვენ პერსონაჟებთან კი ბერდი გავიგე ეგ არის ყოლა დაუხსნელი ცით ყოლა დაუხსნელია თუ ხანდახან აი სათაურის მიხედვით სათაური დიდად იმას შეფასებს ადამიანს ხანდახან სათაური სუბოლომდე არც და მე ეძებ რომ რა უნდა გამოიგონა ეს ვერაფერ მე შეიძლება ერთ დღეში დაწეროს ადამიანმა ძალიან ნუ დაახლოებით 5-6 მეტი ვიდრე შემდეგ ერთ კვირაში იმიტომ კი არა რომ არ ცდილობდა არ გამოვიდეს ეს მუზას რო ეძახდნენ ადრე და ისა და აი ეს სულწმინდას დადგომა იცით რომ ეხა ერთხელ ისე მეშინი ამის გამეორება რომ მე მგონი ძალიან ჩვეულებრივი ამბავია რომ სულწმინდა ამუშავებს კადა პირიქით ხარ იმისი ქვეშევდომი ოღონდ ეს მე გამოთქმა ნიჭიერია მაგრამ ზარმაცი არ მწამს ის ნიჭი არ არის რომ აი ისეთი საქმე გააკეს ადამიანმა და ყოლად გაუხსნელია იცით მე ოღონდ ერთი ის ვიცი რომ აი რამდენიმე თვე თუ არ გავიდა ეს უცოტა უცებ აი რაღაცას დაინახავი ნამდვილ ამბებს ვერ წერ ერთადერთი აი 9 აპრილზე მაქ ორნი აქა-იქა ასე ვთქვა ცხელგულზე რომ დავწერე და რო გავარ რამდენიმე თვეს უცოტა და ხანახან 2-3 წელი და რო ატყობ რომ ვეღარ გაექცევი აი მე მოკიდებ ხოლმე ხელს და იმ წელების ძალიან მიკვირდა ზოგი კარგი მწერალია რომ დღეს უნდა დავწერო 300 სიტყვა და თან ზოგი აი კარგი მწერალი წერს კაფეებში წერენ ეგეც გაუგებარია მე მარტოობის ფასი არაფერი არ არის არ ვიცი რა ხოლმე ეს ამ წერალმა ჩვენებურმა თქვა რომ თუ ისაო რადი ვარ ამ აქვე ჩართულიო ვერავწერო და ისე ტელევიზორი უკეთესია ხოლმე არ ვიცი ეგ არ მისდამდეს კაფეებში როგორ წერენ და არ ვიცი ანუ დიდი მწერები ხერხული ამ დასახელება მაგრამ ძირითადად აი ღამე მუშაობს ბევრი აი ყველაფერი ყველას რო თელ ქალაქს ძინავს ეს დღევანდელი თარი ყოდრე მართლა ეძინე ხოლმე ღამით ქალაქს ეხა მგონი პირველზე იხსნება თუ რა ხოდა
ძალიან აუხსნელი ეს არის, ძალიან აუხსნელი. აი მე ეს დაჯდომაც ისეთა რომ მაგიდასთან და ეგეც რაღაც გამბედაობას მოითხოვს და რაღაცა და გადადებასავით არის იმი. Tu şişi yani sitrovati sağır. Şişi paskiz gebleme. Es sikvarulü rağatı sağır mine. Es amu mousun rubada. Amdrusun da zalin tavşi kaybulü. Am mousun rubis yukheda at. Zalin avuxneli etsi. Zalin. Ramde khansera. Ramde სამოსელი პირველი 13 წელიწადი მე 13 წელიწადი იყო უკვე დაწყებული მაგრამ როგორც შევატყობდი რომ ისე ვერ მიდის როგორც თქვა მე კერძახი კარგად დაიმე ნუ როგორც მიდა რაღაც ერთი 7-8 მაინც ამაკ დაწერილი ერთ-ერთი მაჩი იყო კაცი რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა ეს 12 იყო თუ 13 წელი იყო. ერთხელ და ერთი წელი არ მომიკიდია ხელის საერთოდ რომანისთვის. იმიტომ რომ წავიკითხე კანონზე იყო ძალიან პატარა წელი, სამი გვერდი იყო და ნახევარზე მეტზე ადგილი ეკავა. ფოტოებს, რომელ ფოტოებმა ძალიან ბევრი მომცა. ძალიან ბევრი. და იქ იყო სუბოლევი იყო ეგეთი ავტორი. ამ კანუდოზე და 3-3 გვერდი იყო. და ამ კანუდოსმა ისე დამტვირთა რა რაღაც სანამ იმდეს ფიქრობდი და ისე ერთწელი ისა არ მიშავია და მე ვიხმარე მერე ის მქონდა კიდე ერთი საქმე მოთხრობა და ახსენებოდა უცნაურ სხვა კამორა, თუ კამორა ცნობილია ეს მაფიის დაჯგუფებას ჰქვია და ხო კანდუსი არ იცოდა იცით არავინ და ეხლა უკვე სამხრეთ ამერიკაში ძალიან ბევრი გადატრიალება და ის ხდება და ხან მიწისძვრებია და სროლები და რაღაცა და აუარება აჯანყები ვერ მოწვი და გაცილებით მეტი ხალხი რო შეეწირვია აჯანყები და ყველაზე სპეტაკ აჯანყებად ითვლება თურმე კანდოსი. ეხლა აქ იყო ჩამოსული ერთი შესანიშნავი ადამიანი პიროვნება ცითა რომ ელაპარაკებოდა ძალიან უჭირდა რუსულად ლაპარაკი ოღონდ გრამატიკულად უშეცნობოდ ლაპარაკობდა ოღონდ იძაბებოდა იცი ჯერ არადა უცნაური არის რომ სწორად ლაპარაკობს და ამ დროს უჭირს ლაპარაკი და მეთქი ენა ხო არ ისა ხო არ რაღაცა და მე ისა ვაპირებო ჩამოსვლასო და ჩავბრძანეთ მეთქი უთხარი და ჩავბრძანე ეს ყოფილა ძალიან ცნობილი ისა პოლიტიკური მოღვაწე და ესპანურის და პორტუგალიური ენების სპეციალისტი და პორტუგალიურად ლაპარაკობენ ერთადერთ ბრაზილიაში, სხვაგან სამხრეთ ამერიკის ქვეყნებში უკვე ესპანურად ლაპარაკობს. და ეს კაცი რო ჩამოვიდა რამდენიმეგან ისა წავყევი ჩვენთან ყოფილა გაეროს წარმომადგენელი უნგრეთი ეროვნები და ხო უნგრეთის ელჩიც უნგრელია რა თქმა უნდა და ძველი ფეხბურთელი ყოფილა და ისე ხვდებოდნენ ამას და ეს ყოფილა ძალიან მნიშვნელო. ეხლა არის მთავარი რჩეველი, ხო ელჩად არის ნამყოფი გარდა ესპანეთისა და პორტუგალიის და ბრაზილიისა აფრიკის ქვეყნებშია იცით სადაც ძალიან ძნელია ეს საბჭოთა კავშირი ეხლა რო ცირახდება იმდროინდელი და ადრინდელი და ამერიკა ერთმანეთს აი პირდაპირ ეჯიბრებოდნენ რაში რო წაეკიდათ აფრიკული ტომები ერთმანეთის და თვითონ რომ მიაჩნდათ იარაღი ჩამოწერილად იმათვის იყო ეს უახლესი სიტყვა და ის ის რო გაეყიდათ იქ დასაშოშმინებლად ჩადიოდა და დღესდღეობით არის
მთავარი შეუველი საგარეო პოლიტიკაში დღევანდელი პრეზიდენტი და დღევანდელი პრეზიდენტი ნაღდი პრეზიდენტი უნგრეთში და არა იმ გრომიკოს დანიშნული და იმ ბრეჟნევის და ასე შემდეგ. ხო და ეს კაცი რაღაცა დაყავდათ მე გერგეთში ყავდათ მე ჩვენ წავი კახეთში წავიყავით მე გომბორზე ისეთი ნეისლი იყო და ძალიან აღრთონებული იყო საქართველოსი და ის ტბა რო არის ცნობილი ის იქ იყვნენ ბაბადნა ლოპოტა ხო დიახ ხო და ძალიან სიყო და ეს კაცი ჩამოსულა რომ კანდიდოსი დაინტერესდა რომ აი როგორ ისე მაგისტრის ჩამოსულა წარმოგიდგენია და მითხრა რომ ბრაზილიაში რომ გადავფრინდეთ ხო და მეოთხარი არა ეხლა ისე მუშავ ხო უწმინეს ვერ გავყევი მე აი უწმინეს ის რო იყო მისი ნაწარმოებების რო ასრულებდნენ საფრანგეთში ცნობილ დარბაზში ხო ისე გაუკვირდა ბატონ პატარა მოაწყო ეგ უწმინეს დონატარესა და მე თვითონ ვერ ვუთხარი და მეუფე დანიელს რა თქვენი და რა თქვენი ისე გაეხარდა და რა უთხე ეცი როგორა თქო ხო ერთი დღე იყო ვერსალი და ვერსალს არავიშენ ნუ ის კონცერტი თავის თავი ვერსალი ერთი დღე იყო მთელი ლური და ლური რომ არ შეიძლება რომ ნახომეთ კიდე გამიწყდება კავშირი შემაფერხებს მეთქი რაც დავწერე და რაც უნდა დავწერო მეთქი და ეს მოწონებია როგორც და ხო და ამ კაცმა შეატყო რომ ეს სამოსელი რაღაცნაირად ნუ კარგად რა არ მე ხო იქ უგრეთ საელჩოში მუშაობდა ვინც ამ ნაწარმოებისადმი კარგად იყო განწყობილი მაგრამ ერთხელ წაიყვანეს იმიტომ ყველგან ვერ დავყვებოდი და წაუყვანეს სიღნახში და სიღნახში ამ ბრაზილიელი სპეციალისტი და განსაკუთრებით კანდოსის უნახია რესტორანი რომელსაც ჰქვია კანდოსი საქართველოში და ორადორი ნაწარმოები ერთი ჟურნალისტის დაწერილი დიდი ჟურნალისტი 900 გვერდია დიდი გვერდები ნუ აღწერილი დაწერილი და ხო და ეხლა ის ძალიან ისეთი ის იყო წავიდა ძალიან გახარებული და ასურის მოწვევა ვერ მივიღე და კიდე ერთი მოწვევა ვერ მივიღე ის ძალიან დავაბნია ორი ინგლისელი მწერალი იყო ჩამოსული ითვლებოდნენ ესეთი თანამედროვე ცოცხალ კლასიკოსებთან და ხოდეთი იმდენად მნიშვნელოვანი წელები იყო რომ მოსკოვში უცხოეთის განყოფილების გამგე იყო ახლ და ამათ ამურ კაცი იყო მამაკაცი 70-ის ქალბატონი იყო 50 და ორივე 20-ი წელს ნაკლებად გამოიყურებოდა და ეხა იმათ ის არ უნდა და თარჯიმანი ეხლა იმან ინგლისური მოსაკაშირო ცეკაში უცხოეთთან დასავლეთ ევროპისთან კულტურული ურთიერთობის გამგე ინგლისური და იქ თარჯიმანი ყავდა ჩვენ ხო და თარჯიმანი თარგმნიდა რაღაცა და მე ხო სამი დღე ვიყავით ერთად და რაღაც კიპლინგზე ჩამოვარდა ლაპარაკი და ძალიან ნუ ხა შეატყო რომ ძალიან ისეთი ნუ კიპლინგს რა რა ლაპარაკი უნდა და თუ ჯუნგლის წიგნი ჩვენთან მაუგლი გამოდის ის წითელი ძაღლები როა როგორ შეიტანეს არ ვიცი იმიტომ რომ იქ აშკარა მინიშნება რომ ვინი გულისხმება ფერი წითელ ძაღლებში და ხო და ეს ჯუნგლის წიგნი მეთქი რომ თუ ის გაუკვირათ იცოდე რომ არ იყო დაბეჭილი ძველი რუსული ის რო იყოს იმ იგვითამაკ საკითხული რაც შედის ჯუნგლის წიგში და მაუგლის არეხება ისინი ამოღებულია და იქ არის ძალიან კარგი რამდენიმე მოთხრობა არაჩვეულებრივი და ის ადრე ქონდა დაწერილი და ეს კიპლინგი რო ესე მომეწონა რაღაცა და რო აცილებდით და ეს კაცი მეუნება რომ ისა მე ისეთი ვედნიერ ვიზდე თავი რომ საქართველოში ესე უყარსო კიპლინგი და თუ შეიძლება ისა ორ კვირაში რომ ჩაუბრძანდეთ ჩემთან ბონი ლივერპულით ხა შობლიურ ქალაქშიო და იქიდანო
ჩემი თვითმფრინავი თუ გადავფრინდე თუ ინდოეთში და კიპლინგის საყვარელ ადგილებს გაჩვენებს ჯუნგლებში და აქ ზის ვინ ეყოლებოდა იმას თარჯანი დაკანებული გაგებიშნი ვერ შეუნები რომ რივიზნოი ვარ მეცხე დაკავებული რა ვაი ერთ კვირაში რა მერცხა მე ვარ წავიყალე მე ვერ წამოედგინა რომ ასე თუ კიპლინგი მიყვარს და ერთი კვირით ერთი კვირა მაინც რა მოთხრა რა გინდა ახლა უთხრა და დაკავებული მე თუ არ მენდობითო არ გამოცდილ ფრინავს დავსვა ის ვერ წამოედგინა ჩემი უარი რატო მიხვდა საკდა დიდა დამნეული გონი ხელი ჩაქრეული ჩემზე შეიძლება მეკითხოთ რაღაც კი ბატონო კერძო სამწუხაროდ ეს წიგნი წაკითხული მე მგონი არავის არ აგვაქვს იმიტომ რომ არ იშოვება და არსად არ იყიდება ხო არ მივიტანია თორემ მე ძალიან მინდოდა დღეისათვის წამეკითხა და მომზადებული მოვსული მოვსული იცით რა მაინტერესებს მე მინახავს თქვენ როგორ მუშაობთ ო ჩვენ რამდენი წლის ბევრი წელი ვაკავშირებთ ერთმანეთთან და ბიჭვინთაში მიყურებია თქვენ როგორ მუშაობთ ის ჩამოთვლილი მწერლები როგორ მუშაობდნენ რომ იწყებთ წერას აი ხა მაგალითად მესამე წიგნზე რომ მუშაობთ იცით როგორ უნდა დაამთავროთ თუ ეს გმირები დამოუკიდებელ ცხოვრებას იპოვებენ წერის პროცესში და კი ეს ვიცი ხანდახან წარმოდგენა არ აქვს ხო აი რომ მკითხეს ეს გამორჩა როგორ დამთავრე შეიძლება სუსხანაირად აპირებდი და ეხლა არ შეიძლება იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს იქნება ოდა ჩვენ უწმინესზე და უნეტარესზე ეს ადამიანია ეხლა ღმერთმა დიდხანს გვიცოს და წმინდანები ხდებიან როგორ ძალიან ხშირად აი ესეთი აი სიკვდილით ნუ საოცრად ამაღლებული და ეს ღმერთმა მოგვიღნა ყველაზე ძნელ დროს იქ რაღაც მტერს ეგეთი გარკვეულობა მაგრამ გარკვეულივით იყო არა რა ეს ადამიანი რებია გაკეთებული ეს ჩნდება ძალიან დიდი ხნის შემდეგ იცით მერე იქ რო აი ზოგიერთი ახლა არ მინდა ახლა ძალიან დიდი განსხვავება საქმოსანს და საქმიანს შორის მივხვდით ისე რომ ერთი ფუძი აქვს თვითონ არაფერი ფუძი არ აქვს საქმოსანს საქმიანს რო იტყვიან რომ ეს გავაკეთე იმას ამდენიმე ის გავაკეთე და ნუ ის უკვე აღარ არის ეგე რა ამპარტავანი რო არ იყოს ნამდვილად არემი და თუ თქვა რომ ამპარტავანი არ არის უკვე ამპარტავნებაა ეს სახარების მიხედვით არის და ის და ოდა მინდა უწმინეს და უნტარეს და უძღებიშვილის იგავი უდებს საფუძვლად როგორც მივხვდით ხო უძღების არის 60 პირველ ეს არის ამაში არის ეს არის ივანეს მეცხრე მთელი თავია თავნე ბოლომდე და იქ ისეთი უმორი ურევია რომ მაგდენი მე არ თვითონ მაგიმაში მაგაბავში იცით რა მე ირკვევა ხოლმე რები გავ იცით რა ძნელი იყო ეს ავტოკეფალიის აღდგენა და რამდენი წელს მე და აი ჩვენ ყავს აი საქმიანი კაცი რომლის სიკეთეებსაც აი გავიგებთ ხოლმე ხანდახან 10-12 წელს შემდეგ აღასრულეს არ ვთქოს და მე უკვე ამერია ყოველშემთხვე რომ ორჯერ ვიწექი ზანტყოფეში ბატონი ჯორვენაძე ბრძანდება თავკაცსა და ისე ეძახიან ცნობილი როგორც ქალთონი გულიკო ჩაფიძის სამარტყოფო ის მთელი ექიმები ისინი ისიც კარგი ექიმი იყო თავიდან ხო რომ მეუთხარი ბატონი ავთანდილი ხო რაღაც ძალიან კარგი ექიმები იყო და ძალიან უგვერეს და ანუთარი ეს რა დიდი საქმე გაიკეთე მე რა გავაკეთე ეს ყველაფერი აგვიშენაო და აი მადა მე მგონი არ ეწყინება რო თქვა მაგის თვითონ არ იწყვის და ეს არის ნამდვილად მოქმედება იმიტომ რომ ის უკვე რო იწყვიან რომ ეს ქენი ეს ქენი ეს ქენი ამას ამდენი მივეცინა ის აი ფარისეველები ისე რომ გარეთულოც რომ მე ხალხმა რომ დაინახო ბაზე რომ გამოდიან და ისე რომ ხალხი დაინახო რომ ლოცულობენ ეს
რა ვიცი, ძალიან ძლიერი. ყავს ეგეთი ისინი საქმიანი ადამიანები. საქმოსანი. ბატონო. თუ საქმოსანი. საქმოსანი ყავს იცოცხლე და ეგენი თემის სპირიქით უნდა იყოს მაგრამ. ხო, მერე მაგის დაბეჭვა წარმოუდგენელი იყო, იცი? წარმოუდგენელი იყო მაგის დაბეჭვა, არ ვიცი რა. ეს გააკეთა, აი, ბატონმა ედუარდმა პირველად რო იყო აქ რესპუბლიკის თავკაცად, რაღაც საოცარი ისა, მერე ეს ომი და რაღაცა რო იყო და ხელოვნებისთვის ვიძახე, იქ მე ვერ ვკვირი ეკონომიკაში და იურიზმში. ხელოვნებისთვის, აი, სულ პირველად იყო ძალიან გაბედული, აი, ამას ყველგან ვამბობ, ჩემი არ გეგონეს ახლა ეს. ბატონი გურამის რომანები, რომლებიც წარმოუდგენელი ვითოდები. და რომანების გარდა ვითო აღშოთებული წერდა, რომ რა არის ეს აეროპორტიდან სანამ მაშინ ქალაქი უფრო შორს ითვლებოდა თუ რა და სანამ შემოხვალო, ნუ რა არისო, ნუ უკვე ნუ ქალაქი და დაიწყება. 72 ჯერ წერიო სლავა კპსს და უნდა მოვკარდე რა მოაბეზო თავი ზურფასი უნდა იყოს და რაღაცა. მერე იმ რომანებით, მერე არ არსებობდა რო ეს დაბეწილიყო ბატონი ჭაბუას რომანი და თვესხმთ თავისუფალი თავისუფალი ადამიანი პიროვნება არ აწყობდათ რა. და მონანიება ფილმი. ფილმ როდი შეუკეთა 80 წელს დაიწყო და გარბაჩოს რო გამოარგა ეგ ფილმი, ისე არაფერი არ გამოდგა. და ის მთელი ეს პერესტროიკა და ის მის გაკეთებულია. ბატონი და მერე უკვე ისეთი ის არეულობა და ორესანდე პარტია იყო და აი არავითარი ეს არერიათ ეს ქრისტიანული. ყოველ პარტიას უნდა ეგინები ელანძღა დანარჩენი 99. და ეგ იყო ძირითადი ის. ხო და აი კიდე ჯემალ ქარცხაძე ვინ დაბეჭდავდა? ხო. მაგდრო. კაცო ბატონო გურამ, ამ თქვენ თვლით რომ ეს ბატონი ედუარდის დამსახურება იყო მათი გამოცდა? ეს სამოსელი პირველი? კი, ნამდვილად. მე შემხედავ ბატონი ვახტანგ წელიძე ჩემი პირველი რედაქტორი. სხვაჭი რედაქტორები კარგად იყო შეერთან ძირითადად. პირველი რედაქტორი და გურამ ისაო, შეხო ისაო. ამდენამდე წესახარო რა ეთყოდა და ეცა და არა მეთქი უთხარი და უთხარი ჩემი ასაკი და უჰო შეწუხდა და ვერ ამ შეეწუხა პირი მეტი ასაკი ხო უფრო დიდი ვერ იმიტომ რომ გივი გეგეჭკაცა რომ ხედავდიო მეგონა რომ გივს ხდა გივი 5-6 უფროსია და წარილ და ესენი ერთგულზე ვარდანი ჯავახაძე და ოთარჭილა ხო და შეწუხდა გამიგონა რა მოხდა ეხლა თუ ისე ვერი კომუნისტის რედაქტორმა დამირეკა და ვითხრა რომ ისო რამე ნაწყვეტი ხარ და არ წერდი მე საკომუნ კაზერ კომუნისტისთვის შესაფერის იმ და არა მეთქი არაფერი არ მაქვს ეგეთი ხა ვერი დამირეკა იმან ვინმის ხო მივიტანე ისეთ რედაქტორთან ინუ იმას თავი და არ კითხულობდა ისაც სელექტირებდა. იცოდნენ რომ არაფერი არ იქნებოდა, რომ რავი ისა და ერთმა თანაშრომმა კარგად იხუმრა, რომ სხვას დაურეკა რაღაც პასუხის გელ დივანს თუ განღო. ამ დამკას თხოვეთო რედაქტორზე და არ არისო, შინარიო შინგახლად მეშვიდე ნომერს წერსო. წერდა იმათევნე. ხო და იქ მივიტანე თანამშრომელთან რომ წამეკითხინე ვინა. მეთქი იქნა მე რაღაცა და ამას გამოურთვია თანამშრომელთან. იმას ხერხები ჰქონდა რა არ ვიცი იგი. იზახტა რომ კაცო აი
ხო, არის კი არა თურაკად. კი, კი, კი რა. ეს ვიყოფილო 17 თვეაო ვეუნებიო რომ ის შემდეგ ნომერში ვერ უნდა მიხდეს არ მოიწო. უთხარი გასულ რა არ მოიწო, მაგრამ არა ვითომ აი ეს კიდე უდოდა, მაგრამ სხვადასხვა. 17 ესენი ზოგი თამოყარი კაცი ეს 4 ნომერს მე რა ნელდა. 17-ის მე ვერ მიხდაო და ხო და მაშინ იმას მოგცემენ, მივნებით შეგულებას მოგცემთ და დააწერითო. იმ ეგ იყო 6 თვე გაძლევდნენ იმას, 300 მაინც ფული იყო მაშინ. ეიწერებოდი ერთ კვირაში ის ნარკონი. ხო და არამეთქი მეოთხე დაკავე, მე დავინტერესე და ბატონ ახტანს მიადგე. რატო შეიცხადეთ მეთქი ისე? ხო, იმან გიბეჭრაო მითხრა, იმ აი მაგეთ ეგეთ მე რედაქტორმა. ხო და ხო ძე კაიო გეცხრიო შიოდაზე დაგუბარო და გამოცდილებების დირექტორებიო ჟურნალების რედაქტორებიო და რა ვიცი ისეთი სანა იქ უთქვა ჩემზე რომ ისე ყურადღება მისცა მიაქციეთო და ეს რო გაიგო მაგრამ ხო და აი ეს დაიბეჭდა და მეორე ძალიან გამეჭირდა იმისთვის კანდოსი რო იყო, კანდოსი მაშინ წარმოუდგენე ის ეს რიგი იყო სხვა შორის. ეხლა მოწმერო ყოლოდა და ვინმეს უცეზურო სიტყვა რო ეთქვა ერთმერ და მოწმე ყოლოდა 6 თვე იყო პარტიმრობა. ეხლა ხალხის ჩეულები ეს სიტყვები არის გენაცვალეს საით. შედარებით ისეც უნებენ ერთმეს ხალხის ჩეულები ტელევიზიით. კე აი ესეც ის იყო იცით იმისი პირველი მასე მე ძალიან არეული იყო და აი ირგვლივ რა ხდება არა მარტო საქართველოში არამედ მსოფლიოში და აი რაც მოდის ადამიანის ყურამდე ეს ახდენს გავლენას იმ ჩამოყალიბებულ გეგმაზე რომელიც გაქვთ როცა იწყებთ წერას ეს რა არის? აი დღეს რაც ხდება იმაზე ვერაფერი. აი რო გამოიცნება, იცით, აი ახალი კაცი რომელიც მართველი ტაშით და აპლოდისმენტებით შეხვდეს, ჯობია გაცილება ტაშით. არა. ესენი წინასწარ და ძალიან ისუათად მინახავს ტაშით. მარტო პოლიტიკური მომენტებს არ გულის. არა, მერე ირკვევა. აი მერე ირკვევა, რომ ვინ რაქნა რა, მერე ერთმანეთს აბეზღებენ. ეხა სტალინი სიშვილე თავამდინე დაბადებული იყო და დიდი პიროვნება იყო ნუ აუ წარმოდი მე ვინა ეკითხე და რო არ ვიცოდი რომ არავინ ტყვილი არ იბადება ხომ ერთი ბუბა ერთი იბადება ყოლა და ზუსტად თავის ადგილზე სადაც უნდა დაიბადოს და რა რო რო გარდი გამორმიანდა რაღაცა და ას მიხალ ხელაშვილი ჩემთვის არის აი იდეალური პიროვნება და ექვთიმე თაყაიშვილი როგორ აეწყვემა ცხოვრება რომ ბატონი ექვთიმე იყო იძულებული რომ საზღვარგარეთ წასულიყო და მიხა ხელაშვილი არ გაყვა. ყველა იწავიდნენ მაგის გარდა დარჩა და იცოდა დღეს თუ არა ხვალ ხარ თუ არა ზეგ ნამდვილად რომ მოკლადეთ. მაგრამ არ წავიდა თავი. აი ეს ორი პიროვნება წარმოვიდგენია და მერე ბატონი ექვთიმესთან არის წარმოუდგენელი ამბავი რომ ის ფაშტები უნდა შესულიყო საფრანგეთში. რაღაცნაირად უთხოვია რომ ბერიას უთხარით რომ ისე ეს განზიო ეროვნულიო რომ როგორ მეო ისო საბჭოთა კავშირში რომ გამოითხოვოს და რომ გადავზე ეხა ფაშტები რაზალენ როგორ დამალა აი ღვთის შეწყვეტა რო არ ყოფილიყო მარტო კაცი ფიროსმანზე ვიძახია საწყალი მასწლებელი არ ყავდა რა მასალებელი უნდა და პიროსმას სული წმინდა ყავდა მასალებლად და რომელი ის პროფესორი და ის რა რაწოდებია შეფერბურა იმას და ბერია იყო რაღაც ეროვნულებები ქონდა ის აი აშენება სტადიონი სანაპირო ესენი ჩაობების დაშრობა რაღაც ყოლა ზოგი ჩასაფრებული იყო ზაქებს უნდა ეს მაგრამ რაღაცა ქონდა რა უთქვა ეს ეხა დიდი რისკი არ იყო იქ იმიტომ ისე იმასთან მივიდოდა ხმა იმას უეჩილა და იმას დაიჭერდა ვინც უჩილებდა მაგრამ მაინც რა უთქვას ბერიასგან ამისა და
ჯობიო ფაშტების ხელში იყოს, ვიდრე აქრო გადმოაქცევთ, აქ ნაღდად გადაადნებენ და იქვე შეიძლება აუჩუხდეთ. ვერ ეს რა თქვა მე რა, უცნაური ისინი ხდება ისიც. მერე ამ უცხო სიტყვების ხმარებაზე მიწერია, რომ რამდენიმე სიტყვა სულ აი თითებზე ჩამოსართული, რომ ქართულად ვერ გამოითქმება და ესე სიტყვებია: ტრამვაი, ტროლეიბუსი, კაგანოვიჩი, ავტობუსი და ასე შემდეგ. დიე. ძალიან ბევრი ქალაქია, ძალიან ბევრი ამბავია, ძალიან ბევრი ინდივიდია, იმდენი სიღრმეებია, რომ აი არ შეიძლება დაიხსნას. რამე გამოგვიყავით, აი რას მივაქციოთ უფრომეტად? რას რა? თქვენთვის დასამახსოვრებელი, თქვენთვის მნიშვნელოვანი გარემოება 60-ები პირველად. აი თუ შეიძლება, რომ რაღაცა ერთ მომენტზე გნებავთ ვაჟკაცობაზე, გნებავთ სამშობლოზე, გნებავთ სიყვარულზე, რაც ხო ყველაფერზეა ეს წიგნი, აი თან დიდი მასშტაბი ყველაფერზეა. რა მომენტზე გაგვიმახვილებთ ყურადღებას? რა მომენტზე? რა არის ის? მაშინ სხვებზე გეტყვით, ის ეგ რომანი უფრო ადრე მიიღეს, აი კარგად რუსმა კრიტიკოსებმა, იცით რა, ვიდრე აქ, რატო ისით ეს იქაც კი როგორ და იმიტომ კი არ გამეხარდა. იქ ახლა ეგ დიდი ნაწილი, იქ თეთრი ლექსი არის დაწერილი და ეს თეთრი ლექსი და ვერლიბრი რა ვქნა არის წინა პოეტებმა, უფრო პროზის კუთვნილება მგონია, ვიდრე ხა ლექსი ჩემთვის რუსთაველის ქვეყანიდან და ბარათაშვილი და ვაჟებშაველას და აკაკი და ილია და რა ვიცი გალაქტიონი და იმ ვიღებდა. ხოდა ეს ყველაფერი იქ ჩამოვისიყო, არ იყო თარგმანში რა თქმა უნდა და ხოდა მაინც უკეთ მიიღე და იქ ეს ერთი ადგილი, რომ გავიმარჯვებთ, რომ იძახიან, ჩვენ გავიმარჯვებთ, კონსულები ეუბნებიან, ღმერთმა დაგვიფაროს ეს, იმიტომ რომ საშინელი შედეგები მოყავს, ძალიან ხშირად გამარჯვებას ზით. აი აპარტავნება და ისა და რაღაც ძლიერება და აი მეღაც შემაზე მეუხერხულება ლაპარაკი. ერლუმახვლედიანს აქ მოძღვრობების ციკლი, ნახე რა ზღაპრებიც არის, ნახე ვანუ და ნიკოზე აქ და იქ ერთ-ერთს არა აქ ნიშნობა ვანუ თუ ნიკო, ერთ-ერთს მოუნდება, რომ ძალიან მიდა ვავიდეო მაღლა მთაზეო და გადმოძახო ხალხსო იქ სიყვარულის სიმღერაო და ყველასო ერთმანეთი ხოდა გვიყვარდეს და რაღაცა იქ გამამხნევებელი და შვების და ისე რა და ბოღონ ძალიან მაღალი მთა იყო ის, საიდანაც უნდა გადმოეძახო და გზაშიო ძალიან ბევრ სირთულეს აწყდაო და როგორც იქნაო და რო ავიდაო ისე და დააღო პირო დაემღერა და იმდენი სირთულის გამო აღარ ახსოვდაო რა უნდა იმღერაო, იცი და აი ეგეც ეგრეა, იცი და გამარჯვებას რო რაღაცას რო აღწევენ და ისა სამწუხაროდ იცვლებიან, იცი და ჩვენში იყო უცნაური აი სტალინის სირია და ერთადერთი კაცი, რომელიც აქებდა იმას თავის წინამორბედს და ლენის რო ისაგი ბატონო გამარჯვება ცურათი ბოროტად იყენებენ, იცი? ეგ ერთი კუბის კუბელების ბატონო ეხა არ ვიცი, ციტე ზე კაცის კულელი ის უფრო უბედურია თუ მოკლული ეგ ხოი თვითონ ეგ არამორწმუნესთვის ეს ღერს ძალიან სისულელეთ არა. მაგრამ აბა რომელი უფრო ის არის? იმიტომ რომ ამ დღეს არ ვიცი, მე ყოველთვის აი თუ მე ერთმანეთზე რეებს იზახიან, ერთადერთი ეს სტალინი იყო, რომ ლენინის ზერო სუქების და დიდების და იმისი და იმის სულს ვერ იტანდა, მაგრამ
მეგობრები დავხვდით და ყოფილიად დიდი მეგობრები ზინოვიევი, კამენევი და რიკოვი და ეს კრუსკაია. დიდი მეგობრები და ესენი სუყელას აძღავდნენ ერთმანეთს და მაგაზე მერე ის ბრეჟნევის დროს ზასტოი კი არა, ეს იყო უფსკულში ჩავარდა საოცარი სისრაბი ზასტოი, ეგა ზასტოი რა გაყინოსავი და ერთი უნდა გიამოთ კახეთში ნამდვილი ამბავი მოხდა ერთი რომ ცალკე ბიჭი ყოფილა პატარა ნახე ისი 10-9 წლის და სკოლა უთავდებოდა ორის ნახევარ თუ და ორისთვის მოდიოდა სახლში. მოვიდა 12-ზე და მამის აუხტა ხელი აცნენ და აი შატალოებზე დადიოდა რაღაცა და კიდე გამოიპარეო სკოლიდან ხოლმე რა აუხტა ხელი რა წამარტა თავში და რაც ამცე მამიო ისა ბრეჟნევი მამკვდარაო და ისო გლოვარიო და გადაგვითხოვეს ეგანე და ვინდა ნიშნესო მაგისერი რა ვიცი ვინ არის ლაპარაკობს ტელე ჩართვამან და ვინდა ანდროპოიდა ნიშნეს არა გავიდა კიდე ერთი 5-6 თვე და მოდის ეს ბავშვი კიდე ადრე კიდე გამაიპარეო შეუსვიდის შენ რა გიყო და წავარდე რას მიძღა მამი ანდროპოიდ ვიღაცა რო იყო შენ ნახე ეხლა ის მაკვდარაო დაჟე მე ვიმისო ვისა ნიშნა მე ის ადგილაზე ხო წესით არ ვიც ლაპარაკობს და ისე რა ვიცი ლაპარაკობს ეს ჩართვა მამამ ტელევიზორი და ეს ჩერნეკო ეს კოშინებს აწყავი და შემოეყარა გულზე ამ კახე დამჩომია ბაღი უსწავლელი რასაც მოყოლებდა კახე დევიც ბაღი უსწავლელი ხოლმე მაგაც შემოიღეს ხო ჩვენ დაგელება რომ ახალგაზრდები უნდა დავაწინაურებთ ზედიზე დრო ისა უკვე და საწყალი პელსი ის ყოლიათ 6 თვე მაცი ვერც თუ რაღაცა რომ ცუდად იწლებოდა ეს რომ ძალიან ზედიზე მე ძალიან კარგი ახალგაზრდებია რა ხრი ვიცით არ ვიცი მე ეგეთი მოწამლა სამე თუ იყო არის და სამი წლიდან აყურებინებენ სადისტურ მულტფილმებს და ეს ბავშვი რო პირდაპირ გაოგნებული მიჭერებია რა ნერვულ ბატებს და ვირის უბწეს კიდე რა არის თავს მოჭრე და წაადე და ეს რა ქვია რაღაცნაირი ის რო არის რაღა ტერმინია უცხო რა ეს სადისტები ნუ მე უკვე 5-6 და ბავშვი ჩუმად კი არ არის აჩვევენ ამ იმას და მერიაჩენებენ ის როგორ ხერხავენ თავს ან წავენ ან დაგდებენ სიმაღლეს და ძალიან კარგი ეგეთი იმის ისა ტელევიზიაში ხა ის სეზონი სხვა იყო და უნდა ყავდეთ ციცასული რო პირი რომელსაც უნდა აჩვენონ ან მოამბონ რაზია განაცემა და ეს ხშირი გამოცემები ამ ცუდი რაღაც არ შეიძლება ეცით იშხამება ხალხი და თქვენი აზრით როგორი გავლენა აქვს მერე ამ ძალიან ცივი. ეგ კი რა ინგლისში აჩვესავით არ იყო ჩვენთან. ადრე კინოებში დადიოდა ხალხი ძალიან და მეორე სიაზე შედიოდა. უცხო თუ რა დამთავრდება გადიან და ბუფეტში შესვლა შეიძლება. ფილმის დამთავრების შემდეგ. და რა რო გინდა თუ რა გადით გაიდა სანამ დაიცლებოდა რომ კიდე არ დარჩენილიყო და ხო და რაღაცა ყოფილა აი კაცუნისა თვალის მიერით კაცუნი რომ დაინახო მერე თურმე ტვინი ისე მოწყობილი რომ რაღაც ძალიან პატარა ის იღებს ზუსტ იმას ცნობას აი რაც აინტერესებს და ისე რაღაცას ვამჩნევს იმის დანახვას ვერ ასწრებს ან მოსვენას ან რაღაცა და 25 კადრი ხო ბერდნა 25 კადრი ხო რა კაცული ძახია ხო და უცებ თურმე ძალიან ისა იმატა დამთავრებულებისაგან იმის დალევა მინერალური წყალი აი წყურვლის მომკვლელი სამჯერ გაიზარდა თუ რაღაც რა მიცოდა რა ყოფილა აი ეს კადრი ყოფილა ძროხა ლოკავს მარილს ოღონდ მარილი აწერია თურმე ინგლისურად
და ამან გამოიწვია რომ ის და ეხა წარმოედგინეთ იმ თავის მოხერხების დემეჩვენება რა შეაჩვენს კაც ეს რო არის ბრძოლა წესებს გარეშე ქალებიც არ ვიცი რა ბოლოს კოცნიან ერთმანეთს ერთი ის მიგვის თვალების ამოთხრა რა თუ არა თვითონ ჩავარდნა ყველაფერს აი ძალიან ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ერთი 5-6 რა ძალიან დიდი ციგნია კანცელი, მაგრამ ყველა არ მაქვს საკითხული, ამიტომ ვერ გამოყვებით. ეხლა რა ვიცი, მე პატიება ალბათ წელი სიგიტკენა მაქვს, როგორი მე ამასახში დაუძლიო ეს რაზეც მიშა. ესე ძალიან კარგი და 5-6 რა ძალიან დიდი რიცხვია იცით. დიდი რიცხვი. აი ქალებიც აი გოგონები მშვენიერები არიან. მაჩი რა. რა ვიცი ძალიან იმედი მაქვს. და ხო გეუბნებით აი ყოჩაღი გენო აი ეგეთი ის ვარ იმ ტელევიზორი და რა მომწავლელია რა უღონ სული თქვენ იმაზე. მე რო 200 პირი გამოიყვა. მაგრამ ეხა რო თქვა იმ ტელევიზიაზე რამე იმათ ხო არ შეიძლება მოწინააღმდეგე არ ყავდეთ. გამოარ ისე ჩათვლები ემლიქნელება ამათ იმას. ტერს ამაზე რო თქვა რა ლებს უშვებენე. ისევ მე ვიკითხავ მაშინ რაღაც. აი თქვენ ბძანეთ რომ რუსმა კრიტიკოსებმა უკეთ გაიგესო, ხო? არა, უკეთ კი არა, რაღაც უფრო მიიღეცა. ხო. აი თქვენი თაობის მწერლები ჩამოთვალეთ სულ და იმავე თაობის ძალიან ბევრი კრიტიკოსი იყო. პარალელურად ვითარდებოდა ლიტერატურა და ლიტერატურის კრიტიკა. ჩვენთან? ჩვენთან, ხო. 70-იან 80 წლებში ესე არის, ხო? ძალიან ბევრი წერდა მე იმაზე, რასაც თქვენი წერლები წერდით, იმაზე ბევრი კრიტიკოსი წერდა მე. აი, ეხლა ესეთი რამე მე მგონი აღარ არსებობს. თქვენ ნაკლებად ადევნებთ თვალს. კრიტიკას? ხო, რა თქმა უნდა. ხო, და მას რაღაცა. მაშინ უკეთესი ისე რა კრიტიკოსი. აი, რა მნიშვნელობა ქონდა მას თქვენთვის? ძალიან საყურადო ეკერა. აი, ვის გემოვნებაშიც მაინც და მაინც არ მჯერა კი არა, არ საერთოდ არ მიიღება. იმის აზრს კი საინტერესოა, იცით? აი, რა არ მოეწონება რა. იმისგანაც, აი, ვისაც არ დაეჯერება. და ეხლა აღარ არსებობს ესეთი რა. თუ აი იცით ვინმე, რომ მაგალითად თქვენს ახალ რომანს იკვლევდეს, წერდეს მერე. ჟურნალებიც აღარ არსებობს, მე მგონი ისე, როგორც ადრე იყო ცისკარი და მნათობი და საუბრჯე და ასე შემდეგ. არა, ეხლა მაგალითად აი ეს სასულიერო პირები ძალიან ხშირად მეუნებიან ციცავიან თაზებს. და ეგარი ჩემთვის ძალიან ის აი რამე უნებურად, იმიტომ რომ ეს ბიბლია და განსაკუთრებით სახარება თვითონ აი თეოლოგებმა და იმათ აღიერებენ, რომ ბოლომდე ვერ ჩაწვევენ. ეხლა იქ რო არის ადგილი მარიამ მაგდალენის რო მიუტევებს და რო გადაარჩეს იმისგან, რომ თითით რაღაცას წერდა სილაზე, რა წერდა თქვა. თქვათ რომ ცხადათაც რო არის ნათქვამი, მე საპირისპიროც არის მოვედი მშვიდობით და ისე და მე არის რომ აღმოკვეთვი, მე ეს რო ითვლიდნენ რომ აი წინააღმდეგობაში ვარ და წინააღმდეგობა რომ აღმოკვეთვის ლეგურობაც ნაღობს არ მიიღებს და მე ის განაყოფიერებდა რაღაცა და ეს არ ვიცი რა საოცარი ეს არის. რები მე იმდენად ისეთი მარტივით პასუხები აქვს, ეს არის ურთულეს ის აი ცეზარის დრახკანი და ის აი ძინარი ეს არის და რო ეკითხებია რომ ვისით აგაქვს მალევე და თქვენ მითხარითიო რაღაც წარმოუდგენელი პასუხია იცით? წარმოუდგენელი და უკვე იმდენად ისეთია რომ აი თავისი სიმარტივეზე რო თქვი ყველაზე ძნელია და ისა ვე მართლა რომ ხო ფაქტიურად არ ყავს, ვერავინ ვერ დააბეზებს ვერაფერზე გარდა მაგრამ იმ ფარისეულებთან როგორ ამ დროს იძახს რომ ფარისეული რაც გეუბნებიათ ის აასრულეთო, იმიტომ რომ ისინი ლაპარაკით ლაპარაკობენ იმას აი ოღონდ საქციელით არ მიბაძოთო რომ
Ара ის თიც არ ადრევე, ნუ ვისაც ასავლიან კარგად მოქცევას, უნდა იმათვის რომ თიც არ შეუსუბო კონტვირტიო და როგორი განსხვავებული, ეს განსხვავება თვითო წინააღმდეგობა თვლიდან ის ათეისტი. როგორი მიდგომა იყო. ხო, არ ვიცი ნუ ეგეთი საკითხი და მართლა როგორ სწორად ქვია. აი ლექსი მართლა ეგპროზე არის და ვერ ლიბს და თეთ ლექს. ნაკლებად ვლირი ლექსად ვიდრე იმ. და მერე ეს თაწმინდელების როგორი თარგმანია და როგორ ისე. ესად და ისეც აი მამოჩვენებში რომელი ხარ ცათაშინა, რომელი ხარ ცაში. ცათაშინა მე მგონი უფრო ღონივრად და რამდენი ეგეთი სიტყვა რამდენი. მერე პეტრეს რო მიმართავს მე ხან სიმონს ეძახის ხან პეტრეს და გააჩნია როგორ მიმართა მაგაში აი იმდენი ის არის ჩარდებული ამ მიმართა მერე სიმონ იონა ის უნება მამის იმით სხვადასხვანე მერე რო განვიჩენგა სატანა აუარები და პეტრესავი თვინერი არავინ აღპირველი როგორ ვიხმარო ეს რო არა უჩი კინებდა ახლა ასქორდა ეს ისე რატო და ისე და მე ის იძახს რომ გიყვარდა თქვენი მთავრებიო ნიანო ხელმძღვანელები ან სახელმწიფო იქნება თქალაკი და როგორც სახირები ანუ კარგები და ასევე უსახურნიო ასე რომ ვინმე რომ რომელიმე პოლიტიკური მასე რომ წარსულის გაიხნის რამე რომ ისეთი კარგად რომ გამოხატოს სიკარგე თუ რაღაც ეს არ იქნება დარღვევა რომ უსახურის და ამიტომ ეს უწმინდესი მზარებს ყოველთვის როგორ შეიძლება ადამი ის ზალომდე შეიძლება თუ რომელიც იმას აიძულებს ცუდად მოიქცეს და არ ვიცი ამდენი სიღრმემდე სად არის არის თურმე ეს სხვა მორწმუნეო სხვა მორწმუნეობის ადამიანი იხჩება და სხელი არ გაუწოდებოდა და შეადარეთ მაგას იყვარდეს ტერიშენი. იცით რა, ახლა მაგან გამიჩინა ასეთ შეკითხვა ძალიან ბრწყინვალე. არა, არა, ასე. აი მაგას ხოლმე გეჩქარება და ესეთი შეკითხვა, ახლა ცოტა იმაში უნდა გადავიდე. აი თქვენ აღნიშნეთ ავტოკეფალია რამხელა ამბავი იყო. და აი როგორ ფიქრობთ, ეკუმენური საბჭოდან რო გამოვიდა ქართული ეკლესია? ქრისტიანული ეკლესიების გაერთიანებიდან რო გამოვიდა ქართული ეკლესია. აი ხო კრეტაზე რო კრებაზე უნდა წასულიყვნენ და არ წავიდნენ. აი ეს იზოლაცია სხვა ქრისტიანული ეკლესიებისგან. სწორი გონიათ თუ არა? არ ვიცი, როგორც ეს ბრძანა. ეგ არის შემთთვის, როგორც ეკერა უბრალო რამეს რომ მეკითხებიან, რაზეც აზრი გამოთქმული აქვს. აი გონია რომ რაღაც დამცირებაა, რომ როგორ შეიძლება ისა იცით. როგორც უწნეს გადაწყვეტს ყოველთვის ისე იქნება, იმიტომ რომ ესეთი სიღრმე მე წინასწარმეტყველია იცით, ეს ვიცი და ნამდვილად ერთხელ ძალიან ნუ რაღაცა მძიმე მდგომარეობაში იყო და ეს იყო 90 წლის ოქტომბერი და ბატონი რეზო ყოველთვის ახლო იყო ჩხეიძე და უთხარო თუ შეიძლება მიიღე თუ რაღაცა იყო. ისე გაგონხნევა, ესე არ ვიცი, მე რა ჩემი ოჯახი იყო. ძალიან გავდა, ისე მოიწყინა რაღაც საოცრად და მერე ძალიან ღრმა წავიდა და მოიწყინა და მერე ნუ შეგვატყურო გაოცრებული დავრჩით, იმიტომ რომ შეგვატყურო აშკარად რომ გვიშველა რაღაც და ჩვენ რომ გაგვიკვირდა ამ შველის იქვე რო თვითონ რაღაც ეხა მაყოფილია სიტყვა ეგეთი არ შეიფარდება. Ну, когда гакуნებით, რო გავაკვირდეს, შეგვატყო და ხო, იმიტომ ის არ თქვა ჩაფირი. იმიტომ რომ არ უჭირდება ესეთი დაწურმანებები და რო 70 წლიანი შეგუება არ შეგრჩება და არ იყო მაშინ არც აფხაზეთი და არც ოსეთი 90 წლის იმაში და ცოტა ხანში აცრებდა ის სამთავროში ღვთისმშობლის ხატი. აი მაგას რითი ახსნია. უბრალო ისა რა ქვია,
შინევრობით მოდიო და ტალახი წვიმა კი არ მოდიო უფრო ტალახი იყო ვიდრე წვიმა და თეატრებში და იმედი რასგავდნენ ვიღაცა და აღდგომა დღეს ყოველთვის კარგი ამინდი იყო მე ნაკურთხი კვერცხი ხო არაფერ აი სუ ცოტა სამჯერ თუ არა ორჯერ მე დითხანს ძლებს ну атаси рагаца ис убрало исени ро ай имитацина мигтес карги да ара им вито ис ташесакце библиес ушебден да рагада амито уцмеси расад взанებს ყველაფერი ис როგორ იქ ვინ ვინ რაიც ის როგორ დარღვევია ეხ არ ვიცი და ეგეც მე როგორ იმას ბატონო აი თქვენი მეგობრობა უცხოდესთან რა არა მეგობრობა მე ვარ მისი თუნდაც თქვენი ეს ეკლესიურობა აი შავდოს წლებში კომუნისტების დროს იყავით ასეთი ეკლესიური ხოთაც შესაძლებლობა რომ ყოფილიყავით ეკლესიური და სასულიერო პირებთან ხონოდათ ასეთი სულიერი კავშირი დადიოდით ეკლესიაში როგორც თქვენ ამბობთ, ოლგან როსლავა კპსს ეწერა, ახერხებდით, რომ მათთან ქონოდათ ასეთი სიახლე კავშირი? არა, პირველად უშუალოდ რო ხაგავს, ხო გეთ ეს ხო 90 წელი და უკვე რამდენი ხანი აღსაყდება და ისეთ ურთულესი მე ჩადენილი რომ აი რო არ ვიცოდი და ის და უნდა აი კიდე ის სამოსელი პირველი რომ აი სული წვიდა რომ ასე წლებიდან წამოვიდა ეს თქვენი უშუალოდ ვიდა ისე ნუ თუ დავინახავდი ტელევიზორში და რა და ისე ეკლესიაში დავდიოდით ხოლმე მე რა იყო ცით აი ის სამოსელი პირველი რანე ის ის ზეპირად ვიცოდი რა თქმა უნდა მაგრამ იმდენი დამთხევა მოხდა იქ რომ რაც წერია და მე არ ვიცოდი არ ვიცოდი ეს ადგილები ძალიან ბევრი დამთხევა მოხდა და ეგ კიდე ნიშნავს ახალგაზრდებს იმ ამხანაგმა რომ მითხარ რომ რაღაცის თავი მოგაგ რა თავის მოტანა ეს რომ აი ხარ მორჩილი და აღმასრულებელი ვინც იძახ ესე ჩემი თავი დავწერი ის უფრო არ არის რა ქვია თავის წარმოჩენა ვიდრე რომ და ამ სულიწმინდას კიდე აი ამას მოგახსენებთ იმიტომ კი არ ვე მე სამაგალითოა რაც უკეთვიცი უბრალოდ რომ შევხედოთ სულიწმინდას უყვარს უფრო სოფლებში სიარული თუ მიწაზე და სოფლიდან იყო ჩვენი ყველა უდიდესი შემოქმედი ფიროსმანი და ილია და ვაჟა და აკაკი და გოგებაშვილი გურამიშვილი ყველანი იყვნენ სოფლიდან იმიტომ რომ იქ მიწაზე დადიოდნენ და მიწასთან ახლო იყვნენ და ისა და ამა კიდე ძალიან მიშველა იმან არქეოლოგიამ რომ აი საქართველოს და მიტომეტეს ძველი ქვის ხანა ადამიანის იმ ძველ ხანაზე და ზღარ მინდა წინასწარ თქვა ის ადამიანი რანაირად ვინ გონია და არა ის და ჩვენი სოფელი იყო დიდუბე თურმე და ხუთი გვარია ჩამოთვლი ისე მეამაყარო დიდი სოლომონ იორდანეშვილი რომელსაც რომის თარგმანია ეს ფრანგულად დევხისტაოსაიმ და დამტკიზე შვილებმა და ის უკვე ურახან პრემია გავეცითო და რაღაც ნუ გავამჟღავნებთო და ხო და ის იყო იქ ძალიან იშვიათი გვარია ჩვენი და თბილისში ის სიგარეტის ძალიან ადრე დავიწყე მე მეორე კლასში ეხლა გონი ხანდახან მეორე კლასელები ანებებენ თავს ნებისყოფებით აღმოეჩნება და იქ რო ხვდებოდით ერთმანეთს სხვადასხვა კლასელებში და თქვა უნდა ტუალეტებში მოვეწეოდით და რაგვარი ხარ რომ მკითხა და უთხე მეოთხარი კიდე თორევის არ გეცოდინებათ ეს გვარი და არო მაინც რაგვარი ხარ და ცოტანი არიან ძალიან ატენში და გორში და სუ ორი სამი ხო და უთხე კიო როგორ არა რომ მამაჩემს ხარ რომ ამხანაგიო ინჟინერიო და ეგ გვარიაო თუ დამინტერესდეს აი გამიგეცნეთ კიდე
მოვიდა მაგრამ ნამდვილად ყოფილა ისე გამეხარდა ნამდვილად ყოფილა როგორც ინჟინერი არის ექიმი ყოფილა мама ჩემზე მეუნებათ ის მერია ნამდვილად ყოფილა როგორც გადაგურა აი სკოლის პერიოდი ახსენეთ თქვენი სკოლა თქვენი კლასელები და ის პერსონაჟები რომელიც შექმნით თქვენ ყავდათ პროტოტიპები არა ერთი რომ ყავდა არა იქ ის ფოტოგრაფი იმიტომ რომ ფოტოგრაფი რემეთ შეუძლიათ ლაბორატორი რამდენიმე კაცი არის ის ფოტოგრაფი ხო ახლა რა რაღაც ისეთი და ყოველთვის და ისე სხვასა ერთ ჩვენ დაკი სამსახურები ისეთი იყო რომ არც ისეთი იაპონელი რაღაცი სპეციალისტი და აკაკაური სპეციალისტებთან მიიყვანეს იქა ეს როგორც გავიდა ერთი ხუწი გაფირთა ეს იაპონელი და მე უცხოელი ვარო და ვერაყვები თუ ხერხულია ჩემგანო და რაში ვერაყვები თუ გაუკვირდა თავად მოვიდა კაცი რომ აი ეს გაუზია ვერაყვებით ეძახით არ გეწყინათ რა ძალიან რაში აი გაფიცვაში რა გაფიცვა როგორ შეხედა მე აპანა კაცები წარდგა სამაშემე ქალები ქსოვენ ეგონა რომ გაფიცვა რა დიდი შიში ნახათ არ გავება პოლიტიკურ აყვალ საბჭოთა გაფიცვა შეიძლება ასეთ შეკითხვა მაქვს იუმორთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა იუმორის მეშვეობით რაიმე ესეთი ღირებული ღრმა აზრის გადმოტანა იო როგორ არის ეს საოცარი ეს არის და საქართველოში ძალიან კარგი იუმორი გაკეთე და მე სხვადასხვა კუთხეში როგორი ისეთი იუმორია და ძალიან მიყვარს მე კახური იუმორი. მე რო კახელი იმდენად ისეთი მე სიტუაციის მიხედვით ეგ მაშინვე იძახის სითა რაც მოხდება. ხანდახან ის ამრგოლებენ თუ რაღაცას და ამდა შექმნენ ისე და და კახელებს ძალიან ხშირად აი მაგათვის უკვირთო რააცინებს ხალხს იმდენად ბუნებრივად იძახის იმენ. არა ძალიან ყველა კუთხეში აქვს საოცრად კარგი იუმორი. ეგ დიდი ის არის შეღავათი ცით ხალხისთვის. შვება არის. მე აი იუმორი ვის აქვს ცით აი ძალიან აი სასულიერო პირს. სასულიერო პირს ერთი კარგი ხნის სხვა ხალხი მობილური შემოვიდა. ერთ-ერთი რაღაც წარმოების ის იყო თუ რაღაცა და ისეთი შეძლებული კაცი და ეხლა ხო ძალიან გავრცელებულია და მაშინაც ყოფილა, ყოველთვის ყოფილა მოსმენა თუ რაღაცა. გაწოდილება თანამგზავრიდან თუ რაღაცა იჭერდნენ ამის ლაპარაკს და ეს ყოფილა ესეთ მობილური რომ თანამგზავრიდან რომ დაიჭერენ ლაპარაკს და აგურე ჩამოდი წყვეც თურმე ამ რაღაცას. მოკლედ ვერ მოს თუ წნეს ეს ისეთი კარგი მობილურია რომ ვერავინ ვერ მოგისმენთ და უზუნეს მოუთხარ აი უბრალოდ ის არ შილა ეგ რაც არ წირდება მე მეტად თელ ჩემი ცხოვრების ოცნება ვინმე მომისმინოს რო არ მომისმინოს რა თქვი ის რაღაც საოცარი ის არის თვითონ იუმორი ძალიან ხშირად ეს სამწუხაროდ არის რომ მაღლა დადგომას ნიშნავს ვიღაც დაცინვა დაცინვაში გადის აი როგორ ეგ დიწელებსაც აქვს აი მე სანამ აი ჩეხოვი დასაწყისში გაცილებით ის არის ცით აი მოდებილოები და ისინი ყავს ეგეთი მწელები ეხლა კითხულს იმასთან ერთად უხარია რომ მე რაჭკვიანი ვარ და ისა სულელია და იგანა მე ძალიან ბევრს ავადმყოფობას შეახვედრა ღმერთმა იცი რა ავადმყოფობის დროს უკვე სიკვდილის იმას ან მორჩებიან ან და ის და ხდებიან ამაღლებულები ცით უფრო რაღაცა ეს წინასწარ იმით გრძნობე რომ უნდა წარდგენ და ეს უშნო იუმორი მაინც ვერ წელას აქვს რომ აუღიათ ხელი მაგას ისე იუმორის ფა ძალიან ეს სახარებაში იუმორი არის აი ცოტა არის და ისეთი შეგრო ძალიან სერიოზულია ხო ესე ქრისტესგან არა თუ ისე არის აი ციცინის არასოდეს ამიტომ ქრისტე იცინის ანუ
აი მე რომ ამბობ ბრმად ყოფილზე რომ წერმეთქი ბრაზ რომელი თვალები რა ეხილება დაიბარებენ იქ სინაგოგაში ხოდა კითხავენ ამას რომ როგორ აგიხილავა შენო თვალები და იო ამიხილავა თვალებია და ისაა და როგორ აგიხილავა და როგორ ამიხილავა და აი წამი ამბობს მე ზარზე მე მოიყვანებენ იმის დედმამას და ეკითხებიან რომ ეს როგორ და ესენი არ ერიდებიან უფრო ზუსტი პასუხის გაცემას იციან რომ გაუწყრებიან ეს ფარისევლები რაც ძალიან ბევრს ნიშნავდა და ვაგ ეგ ჩვენც თუ რა დაიბადა უსინათო და როგორ მოარჩინა ვინ მოარჩინა ეს ძაღლ ურწმუნე ეგო ასაკი აქვს და ასაკი სიმაღლესაც ნიშნავდა და ასაკსაც სიგრძესაც და ძლევანებაც და ხოლმე აი ამას ვეტყვიან რომ შეშინდებიან ეტყობა ესე სხვა შეშინდება და აიო როგორ მოგარჩინაო და ეტყვის ეს კიდე და კიდე რომ რაღაცით რომ ეგო უშო ურწმუნა ხარ და იმას უჯერებო და არ ვიცი აბა როგორ მოგარჩინო და ეს უცებ ეუნება და იმდენე მაგდენმე არ მიცინიარ ფეზე კიდე გითხარითო უკვე რომ ესე მომაჩე და რატო მამეურებინებთო იმის ესეთ კარგ მაღალ საქციელს თქვენ სხვა გინდათო იმისი მოწაფეები გახდეთო რო გააგდებენ ამას კაი გააგდა ნუ მოკლავთო თუ რაღაც იმ მაგას კი ხოლმე რო გავდა მე რე ხდება ქრისტეს და არ უნახავს თვითონ ქრისტე მე რო წავს უნდა დაებანა და ის და ეგ წავს და წავს უფალო და დაიჭირა მაგი თავდება რომ ღმერთი იმდენ დიდია რომ ვისაც თვალები აქვს თუ ვერ ხედავენ და ვისაც არ აქვს თუ ისინი მხილები გახდებიან და არის აი ნიშნის მოგება ეგ უფრო ნიშნის მოგებაა ეს ვიდრე და ისე როგორც ასეთი უმორი არ ისე არ მეგულება ეს უბრალოდ იმ ნიშნის მოგება მაგრამ ქრისტე არს მაგრამ სამაგიეროდ ქრისტე რო ეფერება ბავშვს და რო ცნემლობდა იესოს ლაზარე რო იცის უნდა აღადგინოს მაგრამ აი 4 დღე რო მკვდარი იყო და დებიროდენ და ისე იცნემლოდაო მე იმათაც ეუნება რომ მე ვინ დამადგინეო თქვენ ეზო და ეს გაყოთო როგორ ენაცვლება ის თუ და ეხა ზოგიერთები რო ეძახიან მარტო ხორცი იყო აი ეგეთი მე არ ვიცი რა რომელი მკვეთრი სიტყვა თქვა ძალიან ვილად რო თქვა არის ისრონე როგორ იყო მარტო ესე იგი რო თქვა რო ეძახის ელიელა მასაბექტანი მეტო რაისათვის დამიტევე მეო თურმე არ ტკიო და ხორცი თუ არ ქონა მარტო სული იყო და ასე თქვა ტყუილზე ამ სიაპანზე იძახდა რომ ვითომ ღმერთსაც კი შე ეგ არის ყველაზე ისეთი ძლიერი ადგილი რომ აი ღმერთი რო იწამოს ადამიანმა რომ რა ტკილები ტკილები უნდა ქონო და რომ რაისათვის დამიტევე მეო ეგ მარტო ერთ სახარებაში ესე შეკითხვა მოგს. თქვენ ახსენეთ, რომ წმინდა სულს უყვარს მიწაზე სიარული. სულ წმინდა კი ეს ნუ ჩემთვის ახლა ძალიან ისეთის არის, იმიტომ რომ ფიგურალურად რო ვთქვათ, ჩემთვის ეს ზეცაში არის და თქვენ ამბობთ, რომ ახლა მიწაზე უყვარს სიარული და აი რა თმა და თქვენ თქვით, რომ ეს მიწას ამუშავებენ და ყველა ეგ ადამიანს ამუშავებინებდა მიწას ღმერთი, რომ ზომიერად რო ეშრომა ეცით. იმიტომ მარტო ეს ცნობილია ეს აი ქვეყნები რო არიან ძალიან განისა ეკონომიურად უზრუნველყოფილები და ძალიან რო უჭირთ იცი და აი აფრიკაში არის ქვეყნები აი მართლა 64 საით არის თვითონ 64 კი სხვა იყო მაგრამ კვების ხრივა აი პურის ხეს კი აქვს და ისა და არის ქვეყნები რო საშინდელ შიმშილობენ და რაღაცა არის ქვეყნები ახლა იქ ალასკაში უკვე გაწონას უნდა ძალიან ძნელი იყო იქ ისიც რომ თოვლი და ის არის და სულ მთელი ეს მიდიოდა და ორივეგან დუნდებიან ისიც ადამიანები და ნაკლები მიღწევა აი ჩვენ კიდე ესეთი მიწა გვაქვს ეს ვის ბატონი არნოლდ
გეგეთ გოლის სიგნები აქ წაკითხული, რა რა მიწაზე ცხოვრობდა, აი შრომა რომ უნდა, ეხა კახენგლეხეი თუ ინშრომოს, უნდა აქ ისეთი რომ აი ფუტკარი როა თურმე ყველაზე გრძელი ხორ თურმე და წაიყვანეს სხვა ქვეყნებში და ჩამოეწიათ თურმე ის რაღაც სასწაული. აი ხა დღევანდელი მოწესრიგებული სცენი როა სახელმწიფოები. კი არ ვიძახი რა კარგია გაჭირება. გეგულებათ ვინმე დიდი ან მხატვარი ან კომპოზიტორი კიდე ისე. ანუ სულიერება. წერალი სულ ხო მოდუნებულები არიან, იმიტომ რომ უზრუნველყოფილები არიან და ხო მე რო გითხარით ის უნგრელი ჩამორძან და მეთქი. იმას აქვს ნათარგმნი ეს ლოსა ეხლახან გახდა შედარებით ის ნობელის პრემიერა, ნობელის დიდი გამოცხოთი არ არის. მაგრამ აი კორტასარი და მარკესი და ისეთი კარგი მწერლები აქ ვინც კი არის ცნობილი მწერალი და ბევრი ნაწარმოები აქვს თარგმნი იცი და აი დღეს აი არ არის მწერალი მე არ ვიცი მე არ მეგულება იქ შვეციაში რო იყოს ან შვეიცარიაში და ვენეციაში და ფლორენციაში საერთოდ როგორ წერენ არ ვიცი ისეთი ქალაქები ეგეც გასაკვირია უნდა უყურო. აბა, არაფერი არაკეთებს. მეტი სიდერია. ანუ მაგ თვალსაზრისით კომუნისტების დროს უფრო კარგი, ანუ როცა სიტყვის თავისუფლება შეზღუდული, უფრო კარგად ეწერება მწერალს თუ ხელოვანს ზოგადად და ძაბრდებიან, ციტეგერ ფილიპემ. ეხა უფრო ნაკლებად იქმნება. ფილიპემ მეორე დროს იყო ეს ხო უსაზიზღეს სხვა ჯერს ახალგაზრდობაში კაი გამარჯვება რა უყო. რო ისე მე იყო თუმცა ესე თბილი რაღაცა და ძმამ მოიგო დიდი ომი, ეს მერე დაბლადაცმული იყო და უფრო კიდე გაბოროტებული და ზოდე მე რა რომ მოიგო ხო შეიძლება და წაეგო და მე ის ძმა ნუ მოაკვლევინე თუ რა წამნე თუ ხედავდე იმის ეპოქა ითლება ოქროს ხანად ესპანურ მე 30 ისეთი ისყავდა დიდი შემოქმედი მარტო ველესკესი და სერვატესი და ლოპე დე ვეგა რო თქვა აი ეგ სამი ეყოფა რომ ძაბრდება იცით მაგდროს ადამიანი და ინდომებს რომ რაღაცა ისა და იქ დუნდება. რას ვაჩობდა ამ საკაშულს? ბატონო. ბატონო. საკაშულს რას ვაჩობდით? არ ვიცი მე. მე ხო გენერ სანამ მაგრამ ეხლა ყველაფერი ყველაფერზე ილაპარაკეს და გახსნესინი. მე უკვე რა გაირკვევა რამდენია აუარება რაღაც ისა და ისე მაშინვე იმის შეფასება ძალიან ისეთ სახიფათოა ძალიან რა თქმა უნდა და მე ყველაფერი მჟავდება ხოლმე მაშინ მაგ კუთხით რას ფიქრობთ ლიტერატურულ კონკურსებზე აი ნობელი რო ახსენეთ არ არის დიდი ხო ეხა ბატონი ჭაბუა არის ჩემი უფროსი მეგობარი აი არის ვიძახი მერე გავიგეთ რომ ნათესავები ვერ საკმაოდ ახლა მანამდე ესე ეხა იმაზე უკეთ ვისაც ვენებოდა რომ არ იცნებოდა საერთოდ პოლიტიკურ პატრიოტ ისა სტოლზინცი და სტალინი ვინმეს თუ უნდა ყარებოდა უნდა ყარებოდა სტოლზინცის რატო თუ იცი კაპიტანი იყო და ისე საბჭოთა არმიის ისა კაპიტანმა არ უნდა მოყვეს პოლიტიკურად მიუღებელი ანეკდოტი რა ხიო როგორ თქვა იქნებოდა თადარეგში გადასული დიდი დიდი პარპალკოვნიკი და სტალინის წყალობით გახდა ნობელის პრემია ლაურეატი და ის იმანაც კიდე რა ქვია სახაროვი რო ყავთ ებრელი კაცი რუსეთში პრაგმებს და მე საქართველოს თქვა არისო ბიუროტების იმპერიაო აი რა იმას თავი დავანებოთ რომ წყალბადის იმაზე რო ადამიანი მიშავდა საქართველოსი რუსეთის ხოლმე ებრაელმა რო ერთხა არ ვიცი ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბურა აი უღმესი მადლობა ამ საათში მადლობა